სამი სიტყვი დაახასიათეთ ერთი. ხარისხი, სანდოობა და ჯიგარი რა. რა ასაკის არის ბრენდი? ბრენდი არის მეოთხე წელი. შენი აღქმით რა დრო დასჭირდა რომ ბრენდად ქცეულიყო? რაც აი 2-დან 3 წლამდე რა. იტალია, პირველი აი რა კერძი გახსენდეთ? პიცა. იაპონია, მაგაზე რა კერძი გახსენდეთ? სუში. რა კერძი ამ პროდუქტზე გინდა რომ გახსენდეთ საქართველოს ხუებს, უცხოელებს ხუებს? ისეთი კითხვა არის, რა ვთქვი, მე ხინკალი ძალიან მიყვარს და ალბათ ხინკალზე რო გახსენდეთ, ბევრი არის, ახლა ეს ძალიან გავცხრილე რა. ბევრი შემთხვევაში მითხარი სამი პროდუქტი, რომელიც საქართველოს როგორც ბრენდს ყველაზე კარგად წარმოაჩენს. ვიტყოდი ქართული ღვინო, ხინკალი და ხაჭაპური. როგორ გაყიდდი ცხელ კაკაოს ფლორიდაში? ცხელ კაკაოს ფლორიდაში ფასი გაინტერესებს. არა, საერთოდ როგორ გაყიდდი? როგორ გავყიდდი? რა მარკეტინგული ხრიკებით გაყიდდი? ვა, რა საინტერესო კითხვაა. აი, იცი ახლა რა გამახსენდა? იტალიაში რო ცოტა ასაკოვანი ტიპები რო არიან და რაღაცებს რო ყვირიან ხოლმე, ო мама მია რაღაცა პიცა და რაღაცა, აი რაღაც ეგეთ ფონში ოღონდ დავიძახებდი იმას რა, hot chocolate ან რაღაც ეგეც და აგრესიული. ხო, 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 რა, რაღაც გონია რომ რაღაცა ალბათ უფრო მაგით მივიქცევდი ყურადღებას. დროის მანქანა რო გქონდეს, იმოგზაურებდი მომავალში თუ წარსულში? ო, ეგაც კაი კითხვა არის, მაგრამ ალბათ უფრო მომავალში, რა თქმა უნდა, მომავალში. წარსულს დავტოვებდი როგორც არის. ახსენი დაახასიათე მწვანე ფერი ისე, რომ არც ერთი ფერი გამოიყენო. ფრეში. ხო, მოსულა. როგორ ფიქრობ, რამდენ ხანს გადარჩებოდი ზომბი აპოკალიფში? ზომბი აპოკალიფში? აუ, მე ვფიქრობ, რომ ჩემი სიკვდილით მოკვდებოდი და თითქოს გადარჩებოდი. ხო, ყოველ შემთხვევაში არ მინდა ადრესიკვდილი. რომელია ყველაზე კრეატიული კერძი ქართულ სამზარეულოში? ქართულ სამზარეულოში ყველაზე კრეატიული კერძი? რაღაც ეხა სამომიტივტივ და უცე ბაჭარული ხაჭაპური არის რა, რაღაცა მგონია რომ ზეს გავს და რაღაცა ისეთია, ლამაზი არის რა, ყველაფერთან ერთად რაღაცა ეს სიმრგვალე უხდება. რა იდეას და ღირებულებებს ეფუძნება წერტი? წერტის თავი ღირებულება არის ხარისხი. ჩვენ მაგალითად როდესაც ახალ პროდუქტს უშვებთ ან რაღაცა ახალ მომწოდებელთან გვაქვს რაიმე მოლაპარაკება ან ასე შემდეგ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, მადლობა. პირველ რიგში აქცენტი კეთდება იმაზე, რომ რამდენად შეინარჩუნებს ესა თუ ის ადამიანი ხარისხს და აი ეს არის რასაც თავიდან ბოლომდე ეფუძნება ასე ვთქვათ ჩვენი კომპანია. ან როცა იქმნებოდა და ფიქრობდით შექმნაზე ამ ბრენდის, თავიდანვე იყო ჩანაფიქში რომ ხარისხი, რომელსაც პირველ დღეს შევთავაზეთ მომხმარებელს, ამის ქვევით არ წამოვიდა. კი ბატონო. ზე ვიცვა ყოველთვის შეიძლება. და ასევე ერთ დავამატებ, რომ აი თვითონ დაფუძნების დრო რადგან ახსენეთ, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ოჯახი ფერმასთან, ფერმერობასთან, ქართულ ნაწარმთან და ასე შემდეგ ასოცირდება და რაღაცა ესეც იყო ასე ვთქვათ ერთგვარი გამოწვევა, რომ ეხლა ჩვენ რაღაცა ცუდის გაკეთების უფლება არ ქონდა მოკლედ. მე ბევრ რამეს შეიძლება უკვე ეფექტიკო და ბევრს მოსახდეს. რატომ უნდა ავირჩიო წერტი? როდესაც აი ამ ბრენდის შექმნაზე ფიქრობდით, იფიქრეთ თუ არა იმაზე, რომ ადამიანი ან მომხმარებელი, რომელიც პირველ ნაბიჯს შემოდგამდა თქვენს მაღაზიაში, კომპანიაში, ბრენდში, რა უნდა ყოფილიყო ამის ტრიგერი?
საომავლოდ. Რომ ასე ვთქვათ, გამხდარიყო კლავ ანუ ლოიალური კლიენტი, ხო? ну თავდაპირველად სიმართლე რომ გითხრა, არ ვიცი რა, რადგან რაღაც ესე ბრენდის განვითარებაზე საუბრობთ და რაღაც როგორ თქვა, რაღაც ესეთი შაბლონური იმით რო არ გამოვიდე, თავდაპირველად შეიძლება ამდენამდე არ გვიფიქრია რა, სიმართლე რომ გითხრა, რაღაცები თავისით ხდება ხოლმე რა, ჩემი აზრით და ჩემი გამოცდილებით და ну ერთ-ერთი ესეთი მომენტი უნდა დაიჭირო მე. ხო, ანუ თავისით ხდომაში იმას ამოფრო, აი ის რომ თუნდაც ხარისხიანი უნდა ყოფილიყო ჩვენი პროდუქცია უპირობოდ, ეს რაღაცა თითქოს უკვე მოცემულობა იყო და არა რაღაც ჩვენი გადაწყვეტილება, ის რომ რაღაცა კარგი იმერული ყველი უნდა ქონოდა და პირობითად ესეც რაღაცა მოცემულობა იყო, ანუ სხვა რაღაც დაშვებას არც ვაკეთებდით და გონია რომ თუნდაც რაღაც სერვისის ხარისხით, თუნდაც იმით რომ თავიდანვე შევთავაზეთ მომხმარებელს ნახევარფაბრიკატების რაღაც ფართო არჩევანი, რომელიც ადამიანებს დროს უზოგავს, ასე ვთქვათ, უსაფრთხოდ გძნობენ თავს, რომ აი იცი რა, მე წერჩი გავივლი, ავიღებ და რაღაცა 10 წუთში მაქვს გამზადებული საჭმელი. ამ ფიქრობ რომ აი ამ ყველაფრის ერთობლიობამ რა თქმა უნდა განაპირობა ის, რომ დღესდღეობით საკმაოდ ბევრი ლოიალური მომხმარებელი ყავს და სულ ამაზე ვმუშაობთ, რომ რა შეიძლება უფრო მეტი და მეტი ლოიალური მომხმარებელი ყავდეს. თავიდან რო დავიწყოთ, რატომ შეიქმნა წერტი? ამ კითხვაზე რა პასუხობთ? ხო, ну магазин схвата შორის ისე გავმეორდები, რომ თავდაპირველად ამდენი არ გიფიქრია და აი схვата შორის რაღაც რამოდენიმე თვის ან რაღაც წელიწად ნახევრის წინ მოკლედ რაღაც ერთ-ერთი ცნობილი მწერალის წიგნი წავიკითხე რა, რომელიც ზუსტად არ მახსოვს სახელოს, ორი მახსოვრებ კარგად, მაგრამ რაღაც ძალიან დამაფიქრა მაგან და იქ იყო ზუსტად ეგ, რომ აი მაგალითად რატო არის Apple-ი დღეს Apple-ი პირობითად და რატო რაღაცა სხვა კომპანიები კი შეიძლება საკმაოდ დიდ მოგებას აგენერირებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ისინი სხვა ღირებულების მატარებელი არიან და ну ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი რაღაც, მოკლედ, რაც აღმოაჩინა ამ წერალმა და მე მეც რაღაც პონჩი გავიაზრე და გავისიცხოთე, იყო რომ ეს არის რატომ არსებობს კომპანია, ანუ ამას უნდა უპასუხო რა. ხო და მე ამაზე რაღაც შეიძლება ესეთი გრძელი პასუხი არ მქონდეს, მაგრამ აიც რაღაც რამოდენიმე ესეთი მოკლე პასუხი მაქვს რა. ერთი არის რომ იმიტომ რომ ხარისხიანები ვართ, მეორე იმიტომ რომ მე არ ვიცი რაღაცა შეიძლება და არასერიოზულად ძღეს, მაგრამ რაღაცა ჯიგარი ბრენდი ვართ რა, წეხანაც ვახსენე. აი მგონია რომ ეგეთი ტიპები ვართ რა, რაღაც არ გვეშინია რაღაც სიახლეების და ასე შემდეგ. და მესამე იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ადამიანებს ეხმარებით რომ დრო დაზოგონ თავიანთ სამზარეულოში, გვენ მოგვანდონ ასე ვთქვათ ეს წინარე მომზადების ნაწილი და მე უფრო მეტი დრო გაატარონ თავიანთ ოჯახის წევრებთან რა. წერტი რატო დაარქვა? ხო, წერტი რატო დაარქვა? მოკლედ აი ადრე რა, ეს კოლმეურნეობები რო იყო და რაღაცები რო იყო, პაპაჩემი ან დედაჩემის мама იყო კოლმეურნეობის თავმჯდომარე. მაგრამ ეხა ეს ესე არაფერი კავშირი შეიძლება არ არის, მაგრამ რაღაც აი ბავშვობიდან მახსოვდა რომ თურმე პაპაჩემს ჰქონდა არქილოს კალოს წერტი, ეგეთი იყო ნავთლუღში რა, მაგრამ ეს ამ ყველაზე საინტერესო ის არის რომ მერე გავიგე, ანუ იმის მერე რაც წერტი დავარქვი, ანუ იქამდე პროსტა უბრალოდ ესე ვეძებდი რომ რაღაცა რა სახელი მომეფიქრებინა რა, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ აი ძალიან საბჭოთა იმასთან ყოფილიყო ასოცირებული და რეალურად ეგრეც აღმოჩნდა ბოლოს, იმიტომ რომ აი სუპიროლად რომ დავწერეთ რომ ეს წერტი იხსნება და დავაანონსეთ და ასე შემდეგ, ძალიან ბევრმა ადამიანმა დაწერა რომ აი მე ბავშვობიდან მახსოვს და იქ რაღაც ქუთაისში იყო, იქ სადღაც ყველა სოფელში იყო მოკლედ და იყო ესეთი სავაჭრო წერტილის შემოკლებული ფორმა იყო. იყო ესე იგი ღვინის წერტი, ხორცის წერტი და ასე შემდეგ რა. და ჩვენც რაღაცა ესეთი გადაწყვეტება მივიღეთ, რომ განსხვავებული სახელი დაგვერქმია და ესე იგი ბევრი ხორცის წერტის, ძის წერტის და ასე შემდეგ ამ ყველაფრის გაერთიანება ყოფილა. ლოგოზე ბევრი წერტი. ხო, ნიშნავს იმას, რომ ბევრ ამას აერთიანებს. ლოგოზე, ხო, ლოგოზე სხვა შორის ვინ იმუშავა? ჩვენ არქიტექტორმა იმუშავა, თორნიკე და დიანმა. და ანუ იდეა ეს იყო ჩვენი ლოგოსი, სხვათა შორის მე ძალიან მინდა რომ რაღაცა ბევრ ადამიანს გავაგებინოთ
ხოლმე რომ აი რაღაც შინაარსის მატარებელია და უბრალოდ ლამაზი ლოგო არ არის. ანუ ეს წერტილები არის რეალურად, ანუ იდეურად ჩვენი მომწოდებლები და შუაში არის ესე იგი გამაერთიანებელი ჩვენი წერტი, ანუ ესე იგი სხვადასხვა მომწოდებლებს, სხვადასხვა შემქმნელებს ქართული პროდუქციის და არა მხოლოდ როგორ აერთიანებს ჩვენი კონცეფცია. ხო და აი რაღაცა ვერასოდეს ვერ უწოდებ ხოლმე ჩვენ კომპანიას სუპერმარკეტს რა, მგონია რომ რაღაცა ხო არ ვართ, ანუ იმიტომ კი არა რომ ხა ძალიან შვენიერი პლატფორმა არის ასე ვთქვათ, ხო, სუპერმარკეტის პლატფორმა, მაგრამ რაღაცა ვფიქრობთ რომ უფრო კონცეპტუალური მაღაზია ვართ. შენ ვერ უწოდებ და ვერც მე იცი, როდესაც რაღაც კითხვის ფორმულირებაზე ფიქრობ ხოლმე, არც სუპერმარკეტი, არც მარკეტი, არც ერთი მსგავსი პლატფორმა არ მომდის ხოლმე თავში წერტის და მიმართებაში. წერტი და რაღაცას გულისხმობს თავის თავში. ბრენდამდე ფორმირების პროცესი როგორი იყო? დასაწყისშივე შეიძლება მოხმარებს რაღაც ნაწილში რაღაც გარკვეული ნდობა იყო, მაგრამ ამ ნდობის მოპოვება ძალიან რთულია. კი. წლები სჭირდება, მცირე ბაზარი ვარ ჩვენდე, უპირატესობა გვაქვს, რომ შეიძლება უფრო ცოტა ხანი დაშიგდეს, ვიმეთქოთ, დიდ ბაზარზე, მაგრამ აი ეს პროცესი თუ გახსოვს როგორი იყო? ხო, ნუ პროცესი იყო ძალიან საინტერესო. აი არანაირი გამოცდილება არ ქონდა რიტეილის. აი წარმოდგენა არ ქონდა საერთოდ, აი ძალიან კარგად მახსოვს გახსნის წინა ღამეს გაგვახსენდა მაგალითად, რომ ფასმაჩვენებლები არ ქონდა. და ჭირდება. ხო, ანუ აბა ეს სვანერად ვერიყიდის მომხარებელი რა და ну რაღაც აი ესეთი გზები გავიარეთ რა. იყო მე რაღაცა გულის ყვეტებიც იყო, ხო, ეხა მოიხსენება თავიდან რაღაც ზოგი თანამშრომელი ტოვებს რაღაცის გამო, ზოგი ახალი გიერთდება, ასე შემდეგ, მაგრამ აი ძალიან საინტერესო იყო რა, განსაკუთრებით რაღაცა ეს როგორ თქვა, აი ჭიდილი იმაში, რომ რაღაცა ხარისხი შეინარჩუნო რა, იმიტომ რომ ეს აღმოჩნდა ბოლოს ამ ყველაზე დიდი გამოწვევა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ზოგადად საქართველოში ეს ძალიან დიდი გამოწვევა არის. და ანუ ეს იწება როგორც რაღაცა მომწოდებლიდან, ისე შიდა პროცესები როგორ არის აწყობილი და ბავშვი, აი გონია რომ ამან ძალიან გაგზარდა, ასე თქვა ამ ჭიდილმა რა. მომხმარებელი აი ამ პროცესში, ფორმირების პროცესში რა ფორმით იყო ჩართული? მომხმარებელი ჩართული არის რეალურად ფიდბექით. ანუ იღებს ამ ფიდბექს? ი ფიდბექს მუდმივად იღებთ, ანუ არ არსებობს რომ დღის განმავლობაში არ მოგწეროს მომხმარებელმა ან რა მოეწონა, ან რა არ მოეწონა და ამას მე აი ძალიან დიდ ყურადღებას ვანიჭებთ ამას. აი მითუმეტეს ახლა როდესაც პატარები ვიყავით, ასე ვთქვათ, და სულ 7 ადამიანი მუშაობდა მაშინ წერტიში, პირველი ფილიალი როცა ქონდა. ახლა მე თვითონ ვიყავი ხოლმე დარბაზში, ანუ დღესაც მაგალითად ხშირად ვატარებ ხოლმე დროს სავაჭრო სივრცეში, ასე ვთქვათ, და რაღაცა ვცდილობ ხოლმე რომ მოვისმინო, ამოწონთ, რა არ მოწონთ და ვფიქრობ, რომ ნაუ ერთ-ერთი და ძალიან კარგი ინდიკატორი არის. აი დაყიდობზეც ეგრევე აისახება, იქ რაღაცა ხარისხი, იქ რაღაცა ნებისმიერი რამე, ან ძალიან სენსიტიური არის მომხმარებელი. და რა ვიცი, მე მგონია რომ აი მაკუთხით იყო ზუსტად ჩართული და არის დღემდე რა, რომ და ეგ ფორმირების პროცესში დაგეხმარათ. კი, ანუ რეალურად მიგვახვედრა რა უნდა და აი ხშირად იყო მაგალითად, რომ რაღაც ძალიან ბევრი მომხმარებელი აღნიშნავდა, რომ უი აი ეს რატო არ გაქვთ რაღაც კონკრეტულ კატეგორიაზე, ასე ვთქვა, და რა მერე ჩვენს გიჩდებოდა იდეა, რომ მოდი რა მართლა რატო არ უნდა გქონდეს, ხო, მოდი დავამატოთ რა. ბიზნესი ისეთი მიმართულებით მუშაობს, რომ შეცდომები აი აქ ნაკლებად მოსულა. მოკლედ, აი ამ შეცდომების მინიმიზაციისთვის დასაკეთებ. ხო, შეცდომების მინიმიზაციისთვის, ხო, ნუ რა თქმა უნდა, მაგაში გეთანხმებით, რომ აქ ყველაზე ნაკლებად მოსულა, ასე ვთქვათ, შეცდომები, იმიტომ რომ ყובას ეხება საქმე და აი რაღაცა ჩვენ ასაკს რო თავი დავანებოთ, ძალიან ბევრი მომხმარებელი ჩვენთან იმიტომ დადის და იმიტომ სვავს ხოლმე აი ამ კითხვას ძალიან ხშირად, რომ აი ბავშვისთვის მინდა და ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა პირველ რიგში რა. და ამაზე რა ვიცი, რა შემიძლია თქვა, ეხლა ჩვენ სოციმედიასაც თუ გადახედავთ, ძალიან ეხლა ყოველ შემთხვევაში ძალიან გავაქტიურდით იმ კუთხით, რომ გვინდა რომ გამოვიტანოთ, ასე ვთქვათ, გვინდა რომ გამოვიტანოთ ეკრანებზე, ასე ვთქვათ, როგორი არის ჩვენი წარმოებები, რა სტანდარტებით ხდება ამა თუ იმ პროდუქციის წარმოება.
და რა ვიცი, ანუ მთელი გუნდი არის ჩართული, ხო, მთელი გუნდი არის ჩართული. ჩვენ ყავს ცალკე სურსათისუნებლობის გუნდი, მაგალითად ჩვენი, რომელიც მუდმივად ამოწმებს ამა თუ იმ პროდუქციას. ბიზნეს შეგიძლია რამე მაგალითი ახსნა, რამდენად კომპლექსური და რთულია ამ ბიზნესის მართვა. Ну, ай, ესე რომ წარმოვიდგინოთ ჩვენი ბიზნეს მოდელი არის რამოდენიმე ტიპის წარმოება არის. არის რძის საწარმო, არის ნახევარფაბრიკატების წარმოება, არის ნედლნახევარფაბრიკატების წარმოება, კუპატი, აფხაზურა, კატლეტი, ასე შემდეგ. გვაქვს ახაბაზო, გვაქვს სამზარეულო და ქართ რიტეილში. რამე ხوار გამოგვჭა კიდე. რიტეილში ვართ. ჰორეკაშიც ვართ, იმან იმ კუთხით რომ ამარაგებთ სხვადასხვა რესტორნებს. და ამაზეც გვინდა რომ ძალიან ისე უმოს ძალიან გავამახვილოთ ყურადღება, ვისაც ხარისხი მიმდევლი ჭირდება, შეუძლიათ რომ თამამად მოგმართონ. და რაღაც აი ძალიან ბევრი მიმართულება არის, მოკლედ რასაც მოვიცავთ და რეალურად ამ დახლების უკან ძალიან ბევრი პროცესი ხდება. ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული ამ ყველაფრის კეთებაში და რა ვიცი, ჩემი გადმოსახედიდან ალბათ ერთ-ერთ ძალიან რთულ საქმეს ვაკეთებთ. ხო, მიმართულებები რაღაც შეხების წერტილი ყველა მიმართულებას აქვს, მაგრამ რეალურად ყველა მიმართულება განსხვავებულია. ხო, სხვადასხვა არის. სათითაო მიმართულება არის, სათითაო ბიზნესი ასე ვთქვათ, რომელიც წერტილში ერთად იყრის თავს. მნიშვნელოვანია თუ არა თქვენთვის, რომ ადამიანები, ვინც ერთის გუნდის წევრები არიან, სრულად იზიარებდნენ თქვენს ღირებულებას, ბრენდის ღირებულებას. რა თქმა უნდა. ხარისხსაც, იმასაც, რომ ჯიგარი ბრენდია, აი მაგასაც, მაგ მიდგომას და ამისთვის რას აკეთებთ? ხო, ანუ აი სხვადასხვაშორის მაღაზია ახსენეთ, რომ ყველა თანამშრომელი უნდა იაზრებდეს თუ არაო და ანუ რა თქმა უნდა, თალსახად უნდა იაზრებდეს და უნდა, ასე ვთქვათ, ერთი დიდი გუნდი უნდა ვიყოთ რა, სხვანაირად არ მგონია და არ წარმომიდგენია რა. და სხვადასხვაშორის აი ამ ბოლო დროს არ ვიცი, შეიძლება არ მიგიქცევიათ ყურადღება, წამოვწიათ ესეთი სლოგანი სულით გულით. და ძალიან მომწონს რა, ანუ ძალიან მარტივი არის და რეალურად ძალიან კარგად განსაზღვრავს ბრენდის ხასიათს რა. ხო, აი როგორი ბრენდი არის რა, რა ტიპი არის, ხო, როგორ აკეთებს თავის გასაკეთებელს რა. და მე რაღაცნაირად აი ვცდილობთ და სულ რაღაცა ამას ვამახვილებ ყურადღებას, რომ ანუ გვინდა რომ ანუ როგორც ჩვენი ბრენდი ჩანდეს, რომ აი სულით გულით აკეთებს რაღაცებს, ისე ჩვენი თანამშრომლებიც რომ სულით და გულით იყვნენ ჩართული რა. და აი მართლა რა ვიცი, 99% მართლა ესეთი განცდა მაქვს და ესე მჯერა, რომ ის ადამიანები, ვინც ჩვენთან მუშაობენ ყოველდღე, გარდა იმისა, რომ რაღაც თავიანთი ოჯახებისთვის რაღაც შემოსავალს იღებენ, ასე ვთქვათ, ასევე არანაკლებ კონტრიბუციას აკეთებენ რეალურად იმაში, რომ აი მართლა სული და გული ჩადონ და მე მართლა მომხმარებელს ის აღქმა კონდეს, რომ აი მართლა სული და გული თარი გაკეთებული ეს ყველაფერი რა. სადღაც ვიღაც 1, 2 ან 10 მომხმარებელ თქო წერტილს ახსენებს, თანამშრომელს რაღაც სიამაყისნობა ჩვენ დაიყოს, რომ მე ამ მომხმარებელს რაღაც ეგეთი შემთხვევა იყო. შემთხვევით აღმოჩნდა ჩვენი ორი თანამშრომელი, რომლებიც ერთმანეთს არიცნობდნენ ერთ უნივერსიტეტში და ერთ ჯგუფში. ხო, და სადმუშაოფო და იმას სადმუშაოფო და საიდან რაღაც ხდები რა, რაღაც ძალიან სასიამოვნო. ხო, ხო, ძალიან საინტერესო ის იყო რა. რომლებიც ერთმანეთს ქნია. ხო, მან ერთი გოლის ამოვარდნა თან ისა პრობლემა, ხო, რა. ძალიან ირღვევა მე ჯაჭვი, ძალიან ირღვევა და ამიტომ არის აი ეხა მაგალითად ძალიან გვინდა რომ როგორც ესე საუბრებში აღნიშნე, ვაპირებს წელს ძალიან საკმაოდ ისეთ ნახტომისებურ გაფართოებას. აი სტატისტიკის მოყვარულებისთვის რამდენი ფილიალია დღეს წერტისი და რამდენი დაემატება შეგვიძლია? დღეს წერტის რეალურად აქვს 4 ფილიალი. აქედან ერთი ფილიალი მდებარეობს ნაძალადევში და იქ ძირითადად უფრო წარმოებაზე არის აქცენტი აკეთებული და უფრო ასე ვთქვათ პატარა ფორმატის ფილიალი არის. და იგეგმება წელს 5 ფილიალის გახსნა, რაღაც ძალიან ამბიციური გეგმა დავისახეთ. გვინდა რომ ფაქტიურად თბილისში, ხო, კი, გვინდა რომ ფაქტიურად გავაორმაგოთ ჩვენი გაყიდვები
დროში ვარ ძალიან შეზღუდული, რაღაც ესეთი ჩელენჯი მოსკენით. ჩვენ თავს დაუდეთ, ასე ვთქვათ. Da, rad gândeam că am gămas mi-o așteptat, rad cum am gândit. Am avut bisericuri de gazdat, am avut bisericuri de gazdat. Agdarceva, ho, dar ce ne colaperi, gawa centralul, tara mai bășe, ministrul realura ce uzlot, cu care mătchoniz dacă mă copile băda, uprometat gawa controlul care ischida, uprometi accente, mă plet gawa pe tot centralizat. Ce ni-a cumit? Zogada după zahar sprint. Ai magazin, scoata șoris, ce mi-e burișe hedule mamac, ai ce am tăiat magazinul? Brandiari, adamianiari, da, am sociali organismiari, da, xirat, xir ce am tăiat și aris, tău da pirola, tău da tu prodă am putut nebliș, cam uchatule băse otcat brandiși, da, mere uco, gândădi, tău da trotsau cu didi companie axteba, dar agat ca corporație axteba, upro agat corporatiuli culturis. Ana reclinari, asta e tot garidan. Ai magali tistuis, brandi ce mtuis, ai martlagat adamiani, ai tipia romesa, ce tu mi-ai bici mostis, romel, zau, handa, hansota, acerili, ai hopopila, homeroi, tu ai arata, ai raund, am companie, s-o ce am vocalit, da, ho, arata, ho, ai adamiani, sa-ți hoga, ca arata, ghetim momentiro, arata, ce leva, ce nu-ți conda, arata, momente, psihol, arata, ca nu-i tare, biscoada, sa-i tabze, arata, rogoț, ai. Adamianul zgoa care a scăpat de hisasa, dar arată, zustat i-i în aer, ta, brand, da? Arată, mi-au putut da work pe udiroi, realul e adamianul, era, erau nebari, prosta, saheli, cuia, era standardul, era, guari, era act, saheli, ac maltor. Ai certi, la te picneu, la fizicul. Certi, ai rogul cu axen, era, gigari te picneu, da, e gremgonia, ta, ai. Ar gaustor de voda, dar moițo ne voda, scuștis mie baza. Da, pirichit, albat, ikne voda, iseti adamiani, romelic, arata, ai, rogot, cu arat, sul, ikne voda, arat, ganuitare baza, orientire bule, da, ai sul, arata, is muham, ikne voda, ai, megawakete, piruelma, meșeukmeni, megawakete. Da, ყველა ფერთან ერთად რაღაც მგონია რომ აი ძალიან აი კეთილი და ისეთი ტიპი არის რა როგორა თქვა აი რეალურად მეორენაირად რა შევხედოთ ხო აი ჩვენ რომ ამ ხარისხზე ვმუშაობთ ჩვენ რომ ამ სიახლეებზე ვმუშაობთ ხო აი კომერციას რო თავი დავანებოთ ეს ხო რაღაცნაირად აქტივის თემა არის მომხმარებლის რო გაუსწორო მომხმარებელს რაღაც მეორე თუ შემოვა რაღაც სურპრიზები დახვდეს სიახლეები დახვდეს რა და რაღაც აი მაგამ ბავში მგონია რომ რაღაც ძალიან კეთილი ტიპი არის რომელსაც სულ უნდა რომ თავის მომხმარებლებს რაღაცა კარგი განსხვავებული ხარისხიანი და რა რა თავარი აი თუნდაც ჩვენი საკომუნიკაციო ენას რო გადავხედოთ Facebook-ზე ხო და სხვადასხვა პლატფორმებზე რაღაცა არის აი ჯიგრულ კახური რაღაცა აი ესეთი რა ხო ანუ აი მადლობა ყავი ბრენდის ხმისტომარი წერტის წარმატებები და იმედი მაქვს რომ არ ვიცი საქართველოს საზღვრებს გარეთ რას ფიქრობთ მაგრამ რეგიონებში გაფართოვებას ფიქრობ ხო აი ხა რაღაც ეს მოკლე შეჯამებასავით რომ გავაკეთო და ძალიან დიდი ამბიცია გვაქვს რომ ვიყოთ პირველი ქსელური მარკეტი რომელიც საზღვარგარეთ გავა ეს ჩვენი კონცეფცია და რაღაცნაირად ძალიან გვინდა რომ მალე მივახციოთ ამ შედეგს. რაც შეეხება მალე რამდენია დაახლოებით? მალე ალბათ მაქსიმუმ 2 წლის შემდეგ რა. მაქსიმუმ 2 წლის შემდეგ. ევროპას უფრო რეგიონს. კი, უფრო რაღაცა ევროპისკენ უყურებთ, უყურებით და აუ ეხანდელ წლევანდელ გეგმებზე რაც შემიძლია თქვა იგეგმება 5 ფილიალის გახსნა, როგორც თქვი, ძალიან დაჩელენჯებული ყავს ჩვენი თავი, ასე ვთქვათ. Da, scoate șoris, ragața, se ticanți ca de pe biscache, te vas mocă, parte bismo de ba gunda, s-a strafat. Ragața, gildo s-a schimbat, s-a de pe mocleț. Nu s-a ceai de partia, male, da, ide, va ce în Facebook urze, ce ni s-a contactat e-mail-i, a se tocat, a dat ce uzi viatru gamuk zaunon.
და შემოგთავაზონ, იმიტომ რომ აი თვაჩურის კომენტარებში წიწერება ხოლმე ძალიან ბევრია, რომ აი რაღაც ვარკეთილში რატო არ ხსნით, გდანში რატო არ ხსნით, ჩვენ რა დავაშავეთ და ასე შემდეგ და რაღაც შეუძლიათ რომ ეს ადამიანები ასე ვთქვათ, ჩაერთონ იმაში, რომ ჩვენი ბრენდი მათ სახთან ახლოს მივიდეს. ლინკი იქნება აღწერაში ეს. მადლობა, წარმატებები. მადლობა წერტისთვის და სპატაშორი. აი ჭეშმარიტი მეცხვარის სამუშაო კომპიუტერის დესკტოპი ქართულად როგორ არის? როგორ გამოიქვია? ეკრანი? ეკრანი.